Bolo წუთებში მოახერხა ტორპედომ გათანაბრება საინტერესო მატჩი ხილა ზოგადად ეროვნული ლიგის გულშემატკივარ მაგ შეცდომას უშვებენ საბურთალოს ფეხბურთელები და იხსნება კიდეც ანგარიში ტემპი დააგდეს თითქოს მაგრამ რა კარგი შეტევა მაგარი მომენტია უტევს გორის დილა გრძელდება იერში პასის გაკეთება მათეს გოლის გატანა 2-0 ხდება ანგარიში უდიდესი უპირატესობა გორის დილას თიერგეი Entra al partido el número 5, Amir Thomas, reemplazando al jugador número 7, Najai Tucker. For the second for Guatemala, but it will be enough. They can hold on for 3 points. Good ball forward there now. There's a shot and a goal! Unbelievable! Egyesen vette vissza. Jó a beívelése, gól! Gale érkezett a hosszú oldalon, és a csereként beszállt játékos. Standing over it, along with Rashad Julis. It's Gale, and it's four! Just after... პირველი გოლი სწორედ მამუკა გობახიძემ გაიტანა. საპირისპირო ფლანგიდან გორის დილას შეტევა, ჩატოვა საჯარიმოში გავიდა. გავიდა ერთ გოლი, გაიგაფიტა გორის დილა. შეკუმძამაიც პასი გასა, შემდეგ უკვე ფლანგიდან აღარ გამოვიდა გაგრძელება, მაგრამ საჯარიმოში ძალიან რისკავენ. საბურთალოს ფეხბურთელები ისევ გორელები ბურთით! 2-0! გორის დილა გამოირჩევა იმით, რომ ყველაზე მრავლად ხავს ლეგიონერი ჩვენს ეროვნულ ლიგაში და ეს გასაკვირი არ არის აქ სახიფათო ეპიზოდი და გაიხსნა ანგარიში მე-11 წუთზე 1-0 კაპა კარგად შემოტრიალდა მე გწელი გადაცემა წინ თუმცა გეილი სპორტი შესანიშნავი ამ ეპიზოდში ძალიან მაგარად თამაშობს აკას ვერაფრი წააქციეს მოკლედ გეილი სამკარე და გუნდის კაპიტანი ნომერი 30 როინ კლასხვაძე 3 პედრო მონტეირო 5 ცოტნე ნადარაი 6 მათე ცინცაძე 8 გიორგი კუხიანიძე 16 ნიკა სანდოხაძე პირველი სახიფათო ცოტელა თუ არის საჯარიმში გორელები ჩაწოდება უკვე საჭირო შოს გაგეთა ეს მასი მაგრამ იყო ზუსტი ცუ მოძრაობა მშვენიერი თამაში და ალავიძე გადაარჩინა და ის არა საფეხბურთო კვეფტებიდან ასე ვუმედოვნოთ რომ ყოფილიყვნენ კიდეც აი იმ პოზიციაზე რომელთაც გავიდოდნენ ბოლოს გაუშვეს ის მანიცენცაძე პენალტი გეილი 3 მეტოქე მის წინააღმდეგ ძალიან ტექნიკურია გორის დილას მეათე ნომერი და გამოძრა გეილი ფანზე შვენიერი ეპიზოდი უტევს გორის დილა კონფერენციას მაგრამ ჯერჯერობით ყველაფერი წინ არის სამგურალს წესი და რიგით ექნება კიდევ შანსები ანგარიში საბრძოლოა. გეილი ვერაფრით მოახერხეს მისთვის ბურთის ართმევა, ჯარიმაც იყო, მაგრამ შეტევა გრძელდება, ბრწყინვალე თამაშობს გეილი. ინიჭება მართლაც გორის დილასთვისაც მნიშვნელოვანია. მისი თანამემორი ანდრი დენჩენკო და ის არის გუნდის ძირითადი მეკარე არა მარცხენა ფლანგიდან გორელები ნახოთ ეს შეტევა როგორი გამოვა ტიერი გეილი მარცხენა ფლანგიდან აქტიურობს ფაცაცია ორი ვაჟა ფაცაცია ხუთი ზურაბ თევზაძე ნახოთ ეს ეპიზოდი ძალიან საგიფათოა ვანდერსონი ემზადება დასარტყმელად თუმცა ითამაშა არმის კარგად ითამაშეს დაცვაში ბონუსელმა მოთამაშე მაკერძოდ ივან მაგ კიდევ ერთმა თბილისურმა კლუბმა გამარჯობა უფრო არა ლოგო მარცხენა ლოგოები ორმა პოზიციაზე თამაშობს საინტერესოა ნახოთ როგორ წარმოაჩენს თავს ეს სეზონში ეს გუნდები სამჯერ დაუპირისპირდნენ ერთმანეთს და საინტერესოა რომ ორი შეხვედრა აქედან უგოლო ფრედ